მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩემო ერთგულო მეგობრებო, ჩემო მაყურებლებო, მოგესალმებით. დაიწყო ახალი კვირა, დაიწყო ახალი დღე და მინდა თქვენთვის გავშალო და მოგაწოდოთ ინფორმაცია ლენორმანის ორაკულისაგან, თუ როგორი იქნება დღევანდელი დღე, როგორი იქნება მთელი კვირის განწყობა და მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში და თქვენ კვირის კვირასთან მიმართებაში, მთელი აი ამ შვიდი დღის განმავლობაში როგორი გრძნობთ თავს ენერგეტიკულად, თუნდაც როგორი თქვენ აი იღბალი როგორი გექნება თქვენ მთელი კვირის განმავლობაში, ეს თქვენი ჩანაფიქრი იქნება, ურთიერთობები იქნება თუ რაც იქნება. აბა ვნახოთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეო საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რატომაც არა შევიარაღდეთ. გავიადვილოთ ცხოვრება. გავიადვილოთ, თუმცა ყველაფერზე პასუხი არის უკვე ჩვენში. უბრალოდ ჩვენ აი ტაროთი და ორაკულით ვამტკიცებთ აი ამ ჩვენს ეჭვებს, რა ჩვენ გვაქვს უკვე ქოცნობიერად. რომ ეს ნამდვილად ესეა? ტაროსგანაც რო იგებთ, რომ ესეა, ესე იგი თქვენ რწმუნდებით, რომ ნამდვილად ესეა. აი ასეთნაირად გვეხმარება ჩვენ ტარო. ხოლო პრინციპში ისე ყველაფერი უკვე ვიცით ჩვენ. კვირის პროგნოზი ნახოთ, აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენთან მიმართებაში თელ კვირას. ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ეს ინფორმაცია და მე გაგახსენდებათ აი სადღაც კვირის შუა დღეებში, რომ აი იმ ქალბატონმა რომ თქვა აი ტარო საჯარო გაშლების დროს, აი ახლა ის მომენტი დამიდგა და ჩემთვის არ არის ეს უცხო. მე უკვე ვიცი რაც უნდა გავაკეთო, როგორც უნდა მოვიქცე. მოდით ვნახოთ აბა მთელი კვირის განმავლობაში ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. ზოგადად ლენორმანის ორაკული. ეხლა აი ამის მიხედვით რა გითხრათ აბა. ცხრიანი კვერთხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა სიფრთხილით უნდა გაიაროთ, ну, აი მთელი კვირა. ეხლა ზუსტად დაკონკრეტებით აქ არ არის არ ჩანს რომელი დღე, მაგრამ მთელი კვირა გაფრთხილებთ თქვენ ორაკული, რომ მაინც სიფრთხილით გაიაროთ. ეს ეხება პირად ურთიერთობას, ეს ეხება საქმიანობას, ჯანმრთელობას, სიტუაციას, რასაც გეგმავთ თუნდაც, ხო? აბა მოდით ნახოთ ეხლა. მე მაგალითად ვამჯობინებ აი ამას, რომ დღეების მიხედვით გითხრათ. დღეების მიხედვით როგორ ხედავს ტარო აი ამ თელ კვირას, დღეების მიხედვით, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა. ნახოთ აბა, რას უნდა ელოდოთ უფრო სწორად. ორშაბათ დღეს, დღევანდელ დღეს, მერე სამშაბათს, როგორი იქნება სამშაბათი? და როგორც აღნიშნე ლენორმანმა, გითხრათ, რომ კვირა, მთელი კვირა უნდა გაიაროთ ძალიან ისე წინდახედულად, ფრთხილად, რადგანაც შეიძლება იყოს მოტყუებების რაღაც ისეთი საშიშროება. შეიძლება შემოვიდეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უშოთ თქვენი მოტყუება მოისურვება, ან ფინანსების წაგლეჯვა და ასე შემდეგ. ნახოთ. ორშაბათი დღე, სამშაბათი დღე, ოთხშაბათი დღე, ხუთშაბათი დღე, პარასკევი და შაბათი. და კვირა, რა თქმა უნდა, კვირა, დასვენების დღე, კვირა, აი კვირაც. დავიწყოთ. ორშაბათი დღე, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს წრიული ტარო. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია მომავლიდან,
მომავლიდან შეიძლება ამ კვირაში იყოს შანსი რაღაც ფინანსური შემოდინების. ფინანსური. შეიძლება ეს საჩუქარის სახით იყოს ახალგაზრდა მამაკაცისგან, ახალგაზრდა მამაკაცის ხელით. ეს შეიძლება იყოს ახალი დაწყებული, მაგალითად ახალი დაწყებული სამსახური, სადაც თქვენ ხართ მისული როგორც გამოუცდელი. რაღაც თანხას იჭერთ ხელში და ეს არის მომავალში. აბა ვნახოთ დამატებით არკანი, დამატებითი არკანი დავსვათ აქ. კი ბატონო, ესე იგი ამოვიდა ორი პაჟი ამოვიდა. ერთი მონეტების პაჟი და მეორე თასების პაჟი. საჩუქარი. საჩუქარს ელოდეთ მამრობითი სქესის წარმომადგენისაგან. აი რაღაცაა ესეთი. საჩუქარს ელოდეთ მამრობითი სქესის წარმომადგენისაგან. აი ნახეთ, როგორი ამოვიდა. მომავლიდან. აი ორივე ახალგაზრდა ბიჭია. შეიძლება ორი პარტნიორი, ორი თაყვანისმცემელი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო ერთისგან მოდის ეს. უფრო ერთისგან მოდის. გრძნობებით შემოდის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ შემდეგ ორშაბათი, სამშაბათი. სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე არის ასეთი სიტუაცია, რომ თითქოს კონფლიქტური ზონიდან გადიხართ. ვიღაცა გიცავთ. ვიღაცა მხარს გიჭერთ. სამშაბათ დღეს. სამშაბათი დღე არის პრობლემისგან დაცულობის დღე. რაღაც თითქოს სიტუაციიდან გასვლა, კონფლიქტის ზონიდან გასვლა, ძალიან ისე ჭკვიანურად, ისე რომ არებმევით აი ამ კონფლიქტში. რაღაც აი ესე ჩანს სამშაბათი დღე. მშვიდობიანი თან ვიღაცა პიროვნება გიდგათ გვერდში, პიროვნება რომელიც გიცავთ სამშაბათ დღეს. შეიძლება ეს იყოს ექიმი, რომელიც თავისი მზრუნველობით და თავისი რჩევებით განუგეშებთ. შეიძლება ეს იყოს თქვენი პარტნიორი საქმიანობაში. შეიძლება ეს იყოს პარტნიორი, რომელიც მხარში დაგიდგებათ და სამშვიდობოს გაგიყვანთ, ასე ვთქვათ. შეიძლება ეს იყოს შეყვარებული მამაკაცი, რომელიც რაღაცა პრობლემიდან გამოგიყვანთ. ესეც შეიძლება. და რაც შეეხება სიტუაციას, შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, რომელიც უბრალოდ გადაგარჩენთ ხიფათს. სამშაბათი დღე, დაიმახსოვრეთ. ოთხშაბათი დღე. ზუსტად როგორც გამოჩნდა ლენორმანში, აი ისეთი სიტუაცია ჩანს, რომ ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს კვირა. მთელი 7 დღე, როგორც ჩანს. სიფრთხილეს ითხოვს თქვენგან, იმიტომ რომ არის კონფლიქტის ზონიდან გასვლა, არის უსიამოვნო საუბარი, სადაც საჭიროა დიპლომატიური მიდგომა ადამიანების ჯგუფთან. შეიძლება ეს იყოს საზოგადოება, შეიძლება ეს იყოს ახალი კოლექტივი, შეიძლება ეს იყოს ოჯახი, სადაც საჭიროა დიპლომატიური დიალოგი. დიალოგი, იმიტომ რომ აქ ადამიანები ყველა რაღაცა თავისი აზრი უნდათ რომ გაიყვანონ. მათ შორის თქვენც. თქვენც გინდათ რომ თქვენი აზრი გაიტანოთ. მაგრამ აი ამ ყველაფერს დაალაგებდა დიალოგი, ცივილიზებული, კულტურული საუბარი. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ეს არის ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი. შემდეგ ხუთშაბათი. ხუთშაბათი დღე. ხუთშაბათი დღე გექნებათ ცოტა არ იყოს ფიქრიანი დღე, ფიქრიანი, რომელიც წაგიღებთ ეს ფიქრები წარსულში. და ეს იქნება უფრო პირადი საკითხები, პირად საკითხებზე ფიქრი და იცით ეს ფიქრები იქნება როგორ იცით, ძალიან ისეთი წველი, ტკივნეული, რაც დაკავშირებულია პირად საკითხებთან. ანუ თქვენი სინანული ჩანს აქ, სინანული, თითქოს აი ადამიანის გასვლა ჩანს თქვენი ცხოვრებიდან. და აი ამ პიროვნებაზე ძალიან დარდობთ. მაგრამ ეს უკვე წარსულში მოიაზრება. ეს უკვე არის წარსული და ამ წარსულზე ფიქრი უკვე უაზრობა. არ გირჩევთ ამ წარსულზე ფიქს. წარსული გაუშვით წარსულში. სამყარომ ასე ჩათვალა საჭიროდ, რომ გასულიყო ეს ადამიანი. განაგრძეთ გზა, გადადგით ნაბიჯები. ვნახოთ შემდეგი ნაბიჯი როგორი იქნება. ხუთშაბათი ეს არის. პარასკევი ვნახოთ.
პარასკევ დღეს თქვენ უკვე გჭირდებათ ენერგიების აკრეფა, იმიტომ რომ ხუთშაბათ დღეს იმდენი გაქვთ ნანერვიულები და ფიქრები აი ამ რაღაც წარსულის გრძნობებზე, რომ პარასკევს უკვე გჭირდებათ დამშვიდება, ენერგიის მოკრეფა, ძალა და ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ აქ ამოდის ვარსკვლავი, აი ესეთი არკანი, სადაც ჩანს, რომ თქვენი ჯანმრთელობა გაუმჯობესდება, თქვენი განწყობა გაუმჯობესდება და სადაც დამამშვიდებლები მიიღეთ და მორჩა. მორჩა. ყველაფერი კარგად იქნება. მართალია დღეს და ხვალ არ აღდგება ეს სიტუაცია, მაგრამ რაღაცა პერიოდში ყველაფერი კარგად დაგაგდება. ეს არის პარასკევი დღე, შაბათი. შაბათი დღე. შაბათ დღეს თითქოს ჩანს რაღაცა გზა. თითქოს ჩანს რაღაც ესეთი გამოწვევა, გამოწვევა რაღაც აი ესე, აბა ნახოთ ეს გამოწვევა რასთან არის დაკავშირებული. ეს გამოწვევა არის დაკავშირებული რაღაც დიდ სიხარულთან. შაბათ დღეს დიდი სიხარულია, დიდი ბედნიერებაა და ძალიან დიდი წარმატებაა. ვიღაცა გახარებთ შაბათ დღეს და საერთოდ ზოგადად აი კვირის ბოლოს არის დიდი სიხარული თქვენთვის. აბა კვირას ნახოთ როგორი იქნება. ხო გეუნებით, აი კვირის ბოლოს შაბათი და კვირა დღეები იქნება დაგვირგვინება აი ამ კვირის. კვირის შუა დღეები იქნება ცოტა დიალოგი არასასურველ ადამიანებთან. ნუ შეიძლება ძალიანაც სასურველი ადამიანები არიან და თქვენში თქვენი გვერდში მდგომი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ რომ დაგეხმაროთ. ნუ საჭიროა მათთან რაღაცა ესეთი დასხდომა და ერთ მაგიდასთან საუბარი, დიპლომატიური დიალოგი. ხო, ნუ ეს მიიღეთ, ეს დიალოგი, ეს რჩევები მიიღეთ, შეიძლება გამოგადგეთ. ხო, კიდევ შაბათი დღე ჩანს, აი ასეთი ძალიან დიდი ბედნიერება ინახეთ. მოდის შაბათიდან დიდი ბედნიერება. კვირის ბოლო დასვენების დღეები, დაიმახსოვრეთ შაბათ კვირა. ეს გაშლა ყოველთვის აქტუალური იქნება, როცა მნახველი ნახავს მას. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ კვირის პროგნოზი, მთელი კვირის 7 დღის პროგნოზი. დღეს არის ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღეს ხო გახსოვთ, რაც გითხარით? ორშაბათი დღე იქნება რაღაც სიხარულით იწყება, იქნება საჩუქარი, რაღაც თითქოს აი პირველი სამუშაო დღე, შეიძლება პირველი გაცნობის დღეც იყოს ეს, შეიძლება მკურნალობის დაწყების დღე იყოს ეს პირველი დღე. წარმატებული, წარმატებული, ყველაფერი წარმატებული ორშაბათი დღე. და რაც შეეხება კვირას, კვირას ჩანხართ ცოტა დაღლილი, მაგრამ მაინც აკონტროლებთ სიტუაციას. ეს ხართ თქვენ. აკონტროლებთ სიტუაციას, თუმცა მართლაც კვირის ბოლო დღე, აი დასვენების დღე, თქვენ გჭირდებათ დასვენება, მოკლედ. კვირის ბოლო დღეს თქვენ დაგჭირდებათ დასვენება. დაუთმეთ თქვენს თავს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, მთელი კვირის პროგნოზი, 7 დღის პროგნოზი და სათითაოდ ჩამოვთვალეთ და დავახასიათეთ თითოეული დღე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთან ერთად ვიყავი და გაიშალა ორი ტარო, ნუ პრინციპში ერთი ტარო გაიშალა და ლენორმანით მოგაწოდეთ მხოლოდ აი ზოგადი და მართლაც დაემთხვა ერთმანეთს ეს ორი განსხვავებული ტაროს პროგნოზი, რომ მთელი კვირა თქვენ უნდა გაატაროთ ფრთხილად, სიფრთხილით, დაფიქრებულად. სანამ ნაბიჯს გადადგამთ, ასჯერ გაზომეთ, ხო? და გათვალეთ, რა შეიძლება მოყვეს იმ ნაბიჯს, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. და საერთოდ, ისედაც რომ არ იყოს ახლა ტაროს გაფრთხილება, ისედაც ვიცით უკვე, რომ ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს გათვლილი და უნდა იყოს გონიერი, ჩვენი ყოველი ნაბიჯი. აბა გონება და აზროვნება რისთვის აქვს ადამიანს, ხო ესეა? თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გმადლობთ, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც მადლიერების გამოხატულება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ყოველი ვიდეოს ქვემოთ არის, როგორც დესკრიფშენში, დახასიათება.
დახასიათება, ეს უსტაროს არხის დახასიათება. იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი, სად უნდა დამიკავშირდეთ, როგორ უნდა დამიკავშირდეთ, სად უნდა მომწეროთ, სად უნდა დამირეკოთ, ხო? და ყველაფერი, მოკლედ, ვაიბერი, ვოტსაპი, სკაიპი არის ჩართული, მესენჯერი, ხედავთ, აი ამდენი აპლიკაცია არის თქვენს განკარგულებაში. მოკაცრავად. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ დაახლა. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით და თქვენ მიიღებთ ინფორმაციას და პასუხებს ნებისმიერ საკითხზე, ნებისმიერ თემაზე. ასე მუშაობს ტარო ჩვენთვის ჩვენთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და დაე ბედნიერები, ბედნიერი და წარმატების მომტანი ყოფილიყოს აი ეს მთელი შვიდი დღე, მთელი კვირა თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერების და წარმატების მომტანი ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე.